გამარჯობათ. ვიწყებთ მეორე ლექციას. დღევანდელი ლექცია შეეხება მზის მაგნიტოჰიდროდინამიკას. მაგნიტოჰიდროდინამიკა, როგორც ჩვენ ამ ლექციაში ვისაუბრებთ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მეთოდი ასტროფიზიკული პროცესების აღსაწერად, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც საქმე გვაქვს მაგნიტურ ველებთან. Ასეთი მზის მაგნიტოჰიდროდინამიკა ძალიან ფართოდ გამოიყენება მზის ფიზიკაში და ამ მაგნიტოჰიდროდინამიკის გარეშე ჩვენ ვერ შევძლებთ მზის ფიზიკის შესწავლას. Ესე იგი, ასტროფიზიკურ ობიექტებში, როდესაც გარემოს ტემპერატურა საკმარისად მაღალია, ხდება ატომების იონიზაცია. Და გარემო შეიძლება განიხილოს როგორც პლაზმა, რომელიც ითვლება ნივთიერების მეოთხე მდგომარეობად. პლაზმური პროცესების განხილვა არის ძალიან გართულებული, იმის გამო, რომ დამუხტული ნაწილაკები ერთმანეთთან ურთიერთქმედებენ, მათ გააჩნიათ ელექტრომაგნიტური ურთიერთქმედება, ამიტომ, რომელიც გაცილებით უფრო ძლიერია მოკლე მანძილებზე, ვიდრე გრავიტაცია, ამიტომ ძალიან გართულებულია ამ პროცესების განხილვა, ამიტომ საჭიროა რაიმე მიახლოების გამოყენება და არსებობს რამდენიმე მიახლოება პლაზმური ფიზიკის შესასწავლად. იმ შემთხვევაში, როდესაც პლაზმური პროცესების მახასიათებელი მანძილი არის საკმარისად დიდი, მაშინ პლაზმა შეგვიძლია განვიხილოთ როგორც დამუხტული სითხე ან გაზი. ამ შემთხვევაში ნივთიერების მოძრაობა მაგნიტურ ველში ქმნის ინდუცირებულ დენებს, რომლებიც ამავე მაგნიტურ ველთან ერთად მოქმედებენ ნივთიერების მოძრაობაზე. ანუ აქვს უკვე ქმედება ინდუცირებულ დენებს თვითონ ამ ნივთიერების მოძრაობაზე. ამ მიახლოებას ჰქვია მაგნიტოჰიდროდინამიკა, ინგლისურად მაგნიტოჰიდროდაინამიკს. და პირველად მაგნიტოჰიდროდინამიკა შემოგვთავაზა ალვენმა 1950 წელს. ეს ის ალვენია, თუ გაგიგიათ ალვენის ტალღები, ძალიან ცნობილი ტალღები, რომელიც ასტროფიზიკაში ფართოდ გამოიყენება, სწორედ აი ამ ალვენის შედეგად იქნა, ალვენის მიერ იქნა შემოთავაზებული. ამ ლექციაში ჩვენ შევისწავლით მაგნიტოჰიდროდინამიკურ განტოლებებს, თუ როგორ მიიღება ეს განტოლებები და ასევე მაგნიტოჰიდროდინამიკურ ტალღებს, რომლებიც არის მაგნიტოჰიდროდინამიკურ განტოლებების ამონახსნი და როგორც მოგახსენეთ, ეს ტალღები ფართოდ გამოიყენება ასტროფიზიკაში სხვადასხვა პროცესების აღსაწერად. მოდით ჯერ სანამ გადავიდეთ მაგნიტოჰიდროდინამიკაზე, ჯერ განვიხილოთ ჰიდროდინამიკის განტოლებები, რომელიც უფრო მარტივია, რა თქმა უნდა, რადგან ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს დაუმაგნიტებელი ნეიტრალური გარემო და არ გვაქვს მაგნიტური ველი. ამ შემთხვევაში სითხეების და გაზების მაკროსკოპული მოძრაობა აღიწერება ჰიდროდინამიკით. როდესაც პროცესის მახასიათებელი მანძილები საკმარისად დიდია, ანუ როდესაც ჩვენ საქმე გვაქვს მანძილებთან, რომლებიც გაცილებით უფრო დიდია, ვიდრე მოლეკულების ზომები და მოლეკულების შორის თავისუფალი განარბენის მანძილი, მაშინ გარემო შეგვიძლია განვიხილოთ როგორც უწყვეტი. ეს ნიშნავს, რომ გარემო საკმარისად მცირე მოცულობა, რომ ავიღოთ, მაინც იმდენად დიდია, რომ შეიცავს საკმარისი რაოდენობის მოლეკულებს. ამიტომ გარემო საკმარისად მცირე მოცულობის ელემენტი, ამავე დროს გარემო საკმარისად მცირე მოცულობის ელემენტი გაცილებით მცირეა პროცესის მახასიათებელ მანძილთან შედარებით. როგორც უკვე ვთქვით, და ამავე დროს თან უნდა დიდი იყოს მოლეკულებს შორის საშუალო მანძილზე. მოდით განვიხილოთ მოცულობის ელემენტი ვ0. ამ ელემენტის მასაა ინტეგრალი რო dv-თი, ანუ მოცულობით, სადაც რო არის გარემოს სიმკვრივე. ესე იგი, ერთეული მოცულობის მასა. თქვათ მოცულობის ზედაპირის ელემენტი, თქვათ გვაქვს რაღაცა მოცულობა, ხომ? და ამ მოცულობის შემოსაზღვრელი ზედაპირის ელემენტი არის df. მაშინ ზედაპირის ელემენტში, დროის ერთეულში გავა რო v df ნივთიერების რაოდენობა, სადაც v არის ნივთიერების სიჩქარე. როდესაც ნივთიერება გაედინება მოცულობიდან, მაშინ რო v df, ანუ ნივთიერების ნაკადი არის დადებითი, ხოლო პირიქით, როდესაც ნივთიერების სრული რაოდენობა
რომელიც შე და და პირიქითხო და ნივთიერების სრულაუდენობა რომელიც გაედინება მოცულობიდან არის ინტეგრალი აღებული აი ამ სრული ზედაპირზე. Როგორც ხედავთ, აი აქ ეს ინტეგრალი არის ინტეგრირებული მთელი ზედაპირით. Გარდა ამისა, ნივთიერება მოცულობაში შემცირდება შემდეგი რაოდენობით DDT ინტეგრალი როდევე. Ეს ხდება იმის გამო, რომ ნივთიერებაში მოცულობაში ნივთიერება ან შეედინება, ან გაედინება. Რადგანაც ნივთიერების სრული რაოდენობა უნდა დარჩეს მუდმივი, ამიტომ ჩვენ მივიღებთ შემდეგ განტოლებას. Ეს განტოლება მიიღება აქ უნდა გამოვიხსენოთ გაუსის ინტეგრალური თეორემა. თუკი ისწავლეთ ინტეგრალური აღრიცხვა, ამას აუცილებლად გაივლიდით. Ეს ტოლობა უნდა სრულდებოდეს ნებისმიერი მოცულობისთვის. ამიტომ საბოლოოდ გვაქვს ესეთი ტიპის განტოლება d rho dt + დივერგენცია rho v უდრის 0-ს. Ამ განტოლებას უწყვეტობის განტოლება ეწოდება. ეხლა ეს აღწერს შემდეგ ფიზიკურ მოვლენას. Როგორც უკვე გითხარით, თუ კი გვაქვს რაღაცა მოცულობა, მაშინ ამ მოცულობაში ნივთიერების რაოდენობის ცვლილება დროში უდრის ამ მოცულობიდან ნივთიერების ნაკადს. Ანუ რა მოცულობა რა ნივთიერების რაოდენობაც გაედინება ამ მოცულობიდან, ის იმდენჯერ მცირდება ამ მოცულობაში ნივთიერების რაოდენობა. Ამავე დროს, თუკი განვიხილოთ სრულ ძალას, რომელიც მოქმედებს მოცულობის ერთეულზე, ეს არის ეს გამოსახულება, სადაც P ამ შემთხვევაში არის გარემოს წნევა, მაშინ მოცულობის ერთეულის მოძრაობის განტოლება დაიწერება ასეთი სახით, რო dvdt უდრის მინუს გრადიენტი P-დან. სადაც ამ შემთხვევაში ddt ეს არის ეგრეთ წოდებული სრული წარმოებული, DDT ეს არის კერძო წარმოებული, ხოლო V ნაბლა ეს არის ეგრეთ წოდებული კონვექციური წევრი. Თუ მოცულობის ერთეულზე მოქმედებს გრავიტაცია, მაშინ გვაქვს ასევე გრავიტაციული ძალა და ეს განტოლება მიიღებს შემდეგ სახეს. Ანუ dvdt + v ნაბლა v უდრის მინუს ნაბლა p შეფარდებული როსთან + g, სადაც g ამ შემთხვევაში არის თავისუფალი ვარდნის აჩქარება. Ამ განტოლებას მოძრაობის განტოლება ეწოდება და თუკი ჰიდროდინამიკა გავლილი გაქვთ, მაშინ ამ განტოლებას აუცილებლად შეისწავლეთ. ამ მიახლოებაში დისიპაციური პროცესები არ არიან მხედველობაში მიღებული, ამიტომ მოცულობის ელემენტის შინაგანი ენერგია რჩება უცვლელი. ამ ტიპის გარემოს იდეალური გარემო ეწოდება და პროცესს, რომლის დროსაც სითბოსლა არ ხდება, ქვია ადიაბატური პროცესი. ადიაბატური პროცესის დროს ადგილი აქვს შემდეგ თანაფარდობას: P შეფარდებული რო ხარისხად გამასთან უდრის მუდმივს, სადაც გამა უდრის 5/3, ეს არის სპეციფიკურ სითბოთა თანაფარდობა.